როგორც ჩანს ეს ხო გარკვეული არაფორმალური შეხვედრა და არ იყო კომიტეტის ფორმატში, შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს არანაირი ინფორმაცია და შესაბამისად არც ის ვიცი რით შეიძლება ყოფილიყო მისი პარლამენტში ვიზიტი განპირობებული. ჩვენ ძალიან დიდ საფრთხეს მიგვაჩნია ზოგადად ამ ადამიანის გათავისუფლება ციხიდან, ისე როგორც ეს მოხდა და შესაბამისად ამ ყველაფერს ვაფასებთ ძალიან საშიშოდ ქვეყნისთვის სახელმწიფო ინტერესს.